Hiya, Bobby. Hi, Ken. You wanna go for a ride? Sure, Ken. Jump in. I'm a Bobby girl in the Bobby world. Life in plastic, it's fantastic. Ondas ჩვენ მიერ დანიშნული კომისიის წევრების მიხდებოდა ბიუჯეტების გაბატილება. ხანდახან ეს იყო მათ ავიწყდებოდათ ბეჭდის დარტყმა. ეს ეხებოდა როგორც ჩვენ ბიუჯეტებს, ასევე სხვა წარმომადგენლების ბიუჯეტებს. ის ჩვენები რო იყო ყველანი ეს პროცედურები ჩვენი ბიუჯეტების საწავიდა. როგორ აორთქდა და რა გაკეთდა გასმა არის. ანუ თქვენ ბიუჯეტ კომისიის წევრებს ავიწყდებოდათ თუ არარტყავდნენ ბეჭდებს? მე მამსეჭვი რო არარტყავდნენ, ან იყვნენ გარიგებულები რეალურად, ეს იყო რეალობა და ეს ჩვენ ვაღიარებთ. ამ ყველაფერმა მოიტანა ის შედეგი, რომ 60000-ზე მეტი ბიულეტენი ამ თვის საქართველოს მასშტაბით გაბატილებული. აქე რაც მოგვიტანა ივანიშვილმა არის ეგრეთ წოდებული მარჩენების გაყალბების ჟარგონი, რო ვიხმარო ქართულ ოცნების ჟარგონი, ეს არის ეგრეთ წოდებული მწვანე უბნები. მოხდა ტოტალური გაყალბება. 80 ხმა გამქრალე და ასეთი არის ასეულობით შემაჯამებელი ოქმი. ხმის დაცვა. მას თუ როგორ აფუჭებდნენ კომისიის წევრები ბიულეტინებს? არა არსებობს. როგორია სადაც დარგობა არ არის. ყველგან გვაქვს თარვეზი, დარგובה, დაყალბება. ყველას დიდი პრობლემა რაც აჭარაში დაფიქსირდა 25000-მდე ბიულეტინი რომელიც გაუქმებულია და პოპულეტის ერთ-ერთ უბანზე კარგად ჩანს და თვის დროს როგორ იყენებენ ავტომატებს. ყველა წევრი გადანაწილების დროს და მანიპულაცია ხდება უკვე თითოეულ ბიულეტინს. ვარშავომიძე ამბობს, რომ კალმითხელში კომისიის წევრები უკვე შემოხაზულ ბიულეტინებს ხელახლა ხაზავდნენ. ეს კი ავტომატურად მათ ბათილობას იწვევს. აბსოლუტური ვერაფერი ვერ ისმის. აქ სამიცი კონსტრუქტორების აკიდების ხდება. ფურამი ადამიანებს შეიძლება გამომდებო ამდე სხვა მეთოდების გამოყენებით ოპოზიციური პარტიების დამკვირვებლების და კომისიის წევრების სისტემამ არჩევნების ღამეს კრახი განიცადა.